საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet. მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ნოდარ დუმბაძის ერთ არაჩვეულებრივ ჩანახატზე, რომელსაც სახელად ჰქვია გული და რომელიც ეძღვნება აფხაზეთის პრობლემას, აფხაზეთის დაკარგვას კერძოდ და იმ ტკივილს, რომელიც აფხაზეთის დაკარგვამ გამოიწვია. თუმცა ჩვენ როცა დავუკვირდებით ამ ნაწარმოებს, მინდა წინასწარ მოგაწოდოთ ერთი ინფორმაცია, რომ ამისი გააზრება შევძლოთ. აფხაზეთი სოხუმის დაცემით დაეცა. ეს გახლდათ 1993 წლის 27 სექტემბერი. ხოლო ნოდარ დუმბაძე 1984-ში გარდაიცვალა. ასე რომ ეს ლექსი და ნაწარმოები, რომელიც ლექსთან დაკავშირებით დაიწერა შოთა ნიშნიანიძის ლექსზე აღძრული შთაბეჭდილების გადმოცემაა ნოდარ დუმბაძის ეს ნაწარმოები, გახლავთ ერთგვარი წინასწარმეტყველური შინაარსისა და სულ სხვანაირად იკითხება ის დღეს. თუმცა მაშინაც ის საკმაოდ დიდი ტკივილის შემცველი იყო და საკმაოდ საინტერესო. უპირველეს ყოვლისა, ეს ნაწარმოები იმას გვასწავლის თუ როგორ უნდა წავიკითხოთ სხვა ადამიანის მიერ შექმნილი ნაწარმოები და იმასაც გვასწავლის, რას ნიშნავს სიყვარული, რას ნიშნავს პატივისცემა, რას ნიშნავს თანადგომა, თანაგრძნობა, ორი ერის ურთიერთსიყვარული და ურთიერთმხარდაჭერა. თავიდან მინდა პირველი აბზაცი წაგიკითხოთ. ამას წინათ შოთა ნიშნიანიძის ლექსი აფხაზური კანტატა წავიკითხე. ჩემი ბავშვობა, ყმაწვილკაცობა, კარგად მყოფობა და ავადმყოფობა გამახსენდა. ლექსმა ჯერ სიხარულით ამავსო, შემდეგ სევდა მომგვარა, სულ ბოლოს შური, დიახ, კეთილი შური თუ წერამ წერილს, დალოცილო, ეგრე როგორ უნდა გამოართვა კაცს სათქმელი პირიდან. როგორც ხედავთ, არაჩვეულებრივად ამბობს ნოდარ დუმბაძე, რომ ნაწარმოებში შეიძლება იყოს ყველაფერი შენ შესახებ, შენი კარგად ყოფნა, შენი ცუდად ყოფნა გამოხატული და ალბათ ჩვენც ბევრჯერ გვიფიქრია აქამდე და კიდევ უფრო მეტჯერ ვიფიქრებთ, როცა გაიზრდებით, რომ არსებობენ ისეთი პოეტები, ისეთი მწერლები, რომლებიც თითქოს ჩვენ სათქმელს ამბობენ. ჩვენც ასეთი განცდა გაგვიჩნდება, სწორედ რომ როგორ გამომაცალა სათქმელი პირიდან, ამას ხომ მე ვიტყოდი, ეს ხომ ჩემი ნათქვამიაო და სწორედ ამით გაიგებთ, რატომ აღეძრა მასაც კეთილი შური აფხაზური კანტატის წაკითხვისას. შური, რომ თვითონაც შეეძლო ასეთი კარგი ნაწარმოები დაეწერა და ასეთი ზეგავლენა მოეხდინა ხალხის სულებზე. აფხაზური კანტატის წაკითხვა აგონებს ნოდარ დუმბაძეს ნესტორ ლაკობას, მის მეუღლეს, მის შვილს, იმ ამბავს, რაც აფხაზეთთან აკავშირებდა აფხაზ ბიძამის და დეიდამის მაროს, რომელმაც იმდენად კარგად ისწავლა აფხაზური, რომ ბოლოს აფხაზურად ზღაპრებსაც კი სწერდა თავისი ქმრის პატივსაცემად და აი ამ აფხაზი ადამიანის თაყვანისცემის გამოხატვის ნიშნით და ამ მიზნით. ასე რომ ნოდარ დუმბაძეს ყველაფერი აქვს აფხაზურ კანტატასთან დაკავშირებული. მართალია ჩვენ ჯერ არ გვისწავლია ეს ნაწარმოები, მაგრამ მერვე კლასში თქვენ შეისწავლით აფხაზურ კანტატას და შეგიძლიათ ამჟამადაც წინასწარ გაეცნოთ ამ ნაწარმოებს, თუ კი გაქვთ სურვილი და მოისმინოთ მის შესახებაც აზრი მერვე კლასის მასალის მიხედვით. და თქვენ შეძლებთ, რომ კარგად გაიგოთ უფრო, რას ამბობს ნოდარ დუმბაძე და რატომ მოახდინა აი ამ ლექსმა მასზე ასეთი ზეგავლენა. შემდეგ კი, როცა ლექსზე აზრს გამოთქვამს, ნოდარ დუმბაძე უკვე გადმოსცემს თავის მდგომარეობას მაშინ, როცა იგი მკვდარი მიიტანეს, როგორც თვითონ ამბობს, სოხუმის ავადმყოფოში. და აი ის ერთობა, რომელიც იქ შეინიშნება, ის ერთობა ქართველ და აფხაზ ადამიანთა, ყველა ერთობლივად რომ ცდილობს იგი როგორმე გადაარჩინოს და როგორმე გამოიყვანოს ამ მდგომარეობიდან, რადგან ნოდარ დუმბაძეს რამდენჯერმე დაემართა ინფარქტი და აი ეს იყო პირველი შემთხვევა, როცა მას სწორედ სოხუმის ავადმყოფოში უმკურნალეს და სწორედ იქ შეეცადნენ, რომ იგი გამოიყვანათ მძიმე მდგომარეობიდან და ეს დიდი მწერალი სიკვდილისთვის არ დაენებებინათ. ნოდარ დუმბაძე ასე ამბობს სწორედ, ის რომ ჩემი ნათესავები მათგანან გარს, მახვევიან თავს ქართველი ექიმები, მე არ მიკვირს, რადგან ამათი
ბახალავარო ბახალამ არ გაგვაკვირვოს ყვავის ბარტყს ნიშნავს მაგრამ ნოდარ დუმბაძე ამ შემთხვევაში ხუმრობით ამბობს იმიტომ რომ ყვავსაც კი თავისი ბახალა უყვარსო ასეთი ანდაზა არსებობს ქართულში და სწორედ ეს გამოიყენა მან მაგრამ რატომ მათგანან აფხაზები ასე რატომ მეხვევიან უზარმაზარი ამრასავით და რატომ მათბობენო იგი ასე გვეკითხება თუმცა პასუხი წინასწარ ცხადია ერთი რამეც უნდა აგიხსნათ ამრა აფხაზურად ნიშნავს მზეს და ჩვენ აქედან ხვდებით რომ ამ ადამიანმა მარტო ეს სიტყვები არ იცის აფხაზურად როგორც ბიძამისი დასცინის ხოლმე ხანდახან მარტო ისიცი ქალს როგორ აუხსნა სიყვარული მარტო მე შენ მიყვარხარ იცი აფხაზურადო გარდა ამისა მას ბევრი რამ სხვაც ცოდნია და როგორც ხედავთ სიტყვათაც იყენებს ამას იმიტომ რომ ამრა ძალიან შეესაბამებათ ამ შემთხვევაში იმ აფხაზ ადამიანებს რომლებიც მართლა მზესავით დასტრიალებენ მას თავს და მზესავით უვლიან და ნოდარ დუმბაძე სწორედ იმისკენ წაგვიყვანს ჩვენ და იმას მიგვანიშნებს რომ ყველა უნდა ხვდებოდეთ რას ნიშნავს ორი ერის ასეთი ურთიერთსიყვარული ურთიერთპატივისცემა და ურთიერთგატანა მძიმე მდგომარეობაში ერთი საინტერესო დეტალიც რომელიც მას ახსენდება ორი ოჩამჩირელი მოსწავლე გოგონა მოდის მის მოსანახულებლად და მოუტანენ იმას რაც თვითონ აქვთ თავიანთი ბაღის ლიმონსა და პორტოხალს ისინი მოდიან კლასის სახელით მივაქციოთ ყურადღება როგორ მოიქცა მათი კლასის დამრიგებელი ერთი ქართველი გოგონა გაუშვა და ერთი აფხაზი ნოდარ დუმბაძის სანახავად სავადმყოფოში რომ არც ერთ მათგანს არ წყენოდა და არც ერთი ეს ხალხი არ დარჩენილიყო განაწყენებული ორივე მათგანი ძლივს იკავებს ცრემლებს როცა ისინი ხედავენ ნოდარ დუმბაძეს ასეთ მდგომარეობაში ორივე არის მისი ნახვით დაზაფრული და მწერალი არაჩვეულებრივად შენიშნავს როცა წავიდნენ ასე მომეჩვენა რომ მათ მხრებზე ანგელოზები ესხდნენო და სრულიად დარწმუნებული და ჩვენც დავიჯერებთ ამას დავიჯერებთ რომ ის ამ გოგოების სიყვარულით კი არ ამბობს ამას არამედ მართლა სჯერა გადავრჩი ჩემო ძვირფასო გოგონებო მე თქვენმა მოტანილმა ლიმონებმა და პორტოხლებმა გადამარჩინა და არა იმ უძვირფასესმა უცხოეთიდან შემოტანილმა წამლებმაო ჩვენ შეიძლება ერთი შეხედვით მართლაც ასე მოგვეჩვენოს რომ ლიმონი როგორ გადაარჩენს ადამიანს და პორტოხალი მაგრამ აქ თუ დავფიქრდებით ჩვენ სწორედ სამშობლოს სიყვარული სამშობლოს ძალა რომელიც გვაცოცხლებს ნებისმიერ ჩვენგანს და ნებისმიერი ჩვენგანი მაშინ ადვილად დაიჯერებს რომ ვერც ერთი ლიმონი და ვერც ერთი პორტოხალი უცხოური შეიძლება ვერ იყოს ადამიანისთვის სამკურნალო საშუალება და ვერც ერთი უცხოური წამალი მაგრამ ის რაც შენს მიწაზე მოვიდა და ის რაც პატარა გოგონებმა ლოცვით მოგიტანეს სავადმყოფოში ყოველთვის წამალი იქნება და ყოველთვის მოახერხებს იმას რომ მკვდარიც კი გაგაცოცხლოს და ფეხზე დაგაყენოს სწორედ ასე გადაარჩინა ნოდარ დუმბაძე აი ამ ორი გოგონას მოსვლამ და როცა ქართველებსა და აფხაზებს შორის ურთიერთობა დაიძაბა ნოდარ დუმბაძე იმასაც იხსენებს რომ მე ჩემს ისტორიკოს მეგობარს ვკითხე იქნებ რაიმე კარგი გაიხსენო ამ ორი ერის ურთიერთობიდანო კარგახანს იფიქრა შემდეგ მითხრაო ცუდი არაფერი მახსენდება და როგორ გავარჩიო ეხლა ამ კარგებს შორის კარგი რომელი იყო აი ეს არის კიდევ ერთი დიდი მაგალითი იმისა თუ როგორ ცხოვრობდა ეს ხალხი მართლა და როგორ ერთობას გრძნობდა, როგორ უვლიდა ერთმანეთს, რა განცდას თქვენ აუცილებლად გაგიჩნდებათ, როცა აფხაზურ კანტატასაც წაიკითხავთ და დარწმუნებული ვარ, რომ ამ ლექსითაც დაინტერესდებით. იქვე ნოდარ დუმბაძე შენიშნავს, მე მახსოვს აკაკი წერეთლის, კონსტანტინე გამსახურდიას, ლეო ქიაჩელის ნაწერები და ამის შემდეგ ძალიან მიკვირს აფხაზთა გულის სიმებს, როგორ შეიძლება ცუდად შევეხოთ, ან და იგივე აფხაზები, როგორ შეიძლება ქართველთა გულის სიმებს ცუდად შეეხონო, იმიტომ რომ აი ამ წერილებს აღწერილი აქვს სწორედ ის საოცარი ძმობა, ერთობა და სიყვარული, რომელიც ყოველთვის არსებობდა სოხუმში და ის ურთიერთგატანა, რომელიც მთელი აფხაზეთის ტერიტორიაზე იყო ადგილობრივ მოსახლეობაში. ნოდარ დუმბაძე ამასაც გვეუბნება, ბიძა ჩემმაო, რომელიც გაგახსენებთ აფხაზი იყო, არაჩვეულებრივად იცოდა ქართული და მეგრული, ისევე როგორც ნებისმიერმა აფხაზმა იცოდა მეგრული ძალიან კარგათო. ასევე თითქმის ყველამ, ვინც ცხოვრობდა აფხაზეთში, იცოდა აფხაზური. შეიძლება უშეცდომოდ ვერ დაილაპარაკებდა და
ბრწყინვალეთ ვერ ილაპარაკებდა, ანდა მაროდეი დასავით ნოდარ დუმბაძისა ვერ დაწერდა აფხაზურად ზღაპარს, მაგრამ ის რომ დალაპარაკებოდა თავის მეზობელს და მისთვის გულის დარდი გაეზიარებინა ან თუ მისი ნათქვამი გაეგო, აი ეს რასაკვირველია ყველა მათგანს შეეძლო. ძალიან სულის შემძვრელი და საინტერესოა დასკვნა ნოდარ დუმბაძის. შოთა ნიშნიანიძის ლექსის კითხვა რომ ჩავათავე, გულში რაღაც უსაშველო სითბო ჩამეღვარა. ავდექი და ჩემ სიცოცხლეში პირველად მოვძებნე ლექსიკონში გულის განმარტება. გული უმთავრესი ნაწილი ცხოველთა შინაგანი აგებულებისა, რომლისგანაც მოიქცევი სისხლი ყოველთავე ძარღვთა შინა, ასე წერია ლექსიკონში. აუ, რა დიდი ფერება და გაფრთხილება სჭირდება თურმე გულს. აი აქ გავიგებთ, რატომ დაარქვა ნოდარ დუმბაძემ ამ ნაწარმოებს გული. არა იმიტომ მართლაც, რომ გული არის მთავარი ორგანო, რომელიც აცოცხლებს ადამიანს, არამედ იმიტომ და ყოველ სულიერ არსებას, არა მარტო ადამიანს, არამედ იმიტომ უპირველეს ყოვლისა, რომ ნებისმიერ ორ ერს შორის, როცა გული ურთიერთობს, მათ შორის ყველაფერი რიგზია, მათ შორის საოცარი სიყვარულია და ამ სიყვარულს დიდი გაფრთხილება უნდა. ადამიანებს შორის მაშინ არის უთანხმოება, მაშინ არის გაუგებრობა და მაშინ გაფუჭდება ხოლმე ურთიერთობა, როცა გული აღარ გულობს და როცა ადამიანები ერთმანეთს გულით არ უკავშირდებიან. აი ამიტომ შეგვახსენა ნოდარ დუმბაძემ, რომ გულს გაფრთხილება უნდა, ისევე როგორც გაფრთხილება უნდა ყველა ადამიანს, ყველა იმ შვილს შენი ქვეყნისა, რომელიც აქ ჩვენს ქვეყანაში ჩვენთან ერთად ცხოვრობს და ასეთი ურთიერთგაფრთხილებითა და ურთიერთსიყვარულით, გულის გაცოცხლებით ყველაფერი კარგად იქნება. გითხარით საუბრის დასაწყისშივე, რომ ეს ნაწარმოები ერთგვარი წინასწარმეტყველური გამოუვიდა შოთა ნიშნიანიძეს, რადგან აფხაზური კანტატა იწყება ძალიან დიდი იმედითა და საზეიმო განწყობით, რადგან კანტატა სწორედ საზეიმო შემთხვევის გამო დაწერილ მუსიკალურ ნაწარმოებს ნიშნავს და ბოლოს დიდი ტკივილით მთავრდება. ეს პოეტი აფხაზეთს უწოდებს მკერდმოჭრილს ამორძალივით. ნოდარ დუმბაძეზეც საოცარი ზეგავლენა მოახდინა ამ ლექსმა, ნოდარ დუმბაძემაც ხელი მოიკიდა გულზე და ნოდარ დუმბაძეც მიხვდა, რომ მხოლოდ გულია ის საშუალება, რომელიც ჩვენ ისევ დაგვაბრუნებს ერთმანეთთან, ისევ გვასწავლის ერთმანეთისკენ სავალ გზას და სოხუმი ისევ ძველებურად იქნება ქართველთა, აფხაზთა, სომეხთა, აზერბაიჯანელთა თუ ყველა იმ ადამიანთა თბილი, ტკბილი და კეთილი ქალაქი, რომელიც გვახსოვს ჩვენ და რომელშიც ძალიან მშვიდად, წყნარად, ტკბილად ცხოვრობდა ხალხი ურთიერთგატანითა და ურთიერთსიყვარულით. გმადლობთ ყურადღებისთვის.